მოგესალმებით. დღეს არის 23 სექტემბერი, რაც იმას ნიშნავს, რომ მე, მეგი და ნატუკი მივდივართ Outlet Village-ის secret ტურზე. უცებ გადახტი, მე დავუყრუგავ და დაგელოდები. უცებ რა მოურჩე ამ ინტროს ჩაწერა? მე ანუ ვერ ხედავ რომ ადგილი არაა ჩემი აქ. მე რა? შიგნითაც არაა ადგილი. ხო და გეტყვით ეხლა რა უცებ და მერე უნდა გადავიდე მაღაზიაში ჩმორილი. მივალთ, გავათვალიერებ, ვნახავთ რა ხდება, როგორი ადგილია, რა ბრენდებია. იქ მერე რაღაც DJ დაკაწრავს ცოტას, იქ სასმელები იქნება, იქ გართობა იქნება და მაგ დროს წამოვალთ ზუსტად ჩვენ სახლში. ხელიდან კოცნა გამომიგზავნე, მეგი. შემომხედე, აბა რა ლამაზი ხარ. ბაბუ ნახე იმენა GTA 4. გამოუარე მეგის მოკლედ თავისი მანქანით. მერე დავსვი პროსტა, იმიტომ რომ თვითონ ევასება როზის ხოლმე, მე არ მისწორდება რა საცობები და რაღაცეები, მაგრამ არ მევასება და რა მინდა იცი? რა? რომ ფანჯრიდან გადაყო თავი და მირიან მიყვარხარო იყვირო. არა, გოიმობა. მერე რა? სიყვარული ხანდახან გოიმურ რაღაცეებსაც გვაკეთებს მე. მართლა აკეთებ? ხო, უნდა შეგარცხვინო, მკიდია. მირი მიყვარხარ! მართლა უყვარო არ გოგოს. მე გუმიყვარხარ! ხო, outfit check მეგობრებო. როგორ უნდა? ესე ხო? გამარჯობა. მე მგონი უკვე დაიჩრდილე. ამნაირი პონტია შესასვლელი რა. დანარჩენი მერე შიგადაშიგ. რაც შეეხება ჩემს honest reactions, არის ის, რომ დღის რაღაც კონკრეტულ მონაკვეთებში ძალიან კარგი იქნება, აქ გამოსეირნება და იდეურად და ვიზუალურად, მოკლედ, ჩემი საყვარელი ადგილი არის, რაც ეხება ტანსაცმელებს. და არა მარტო ტანსაცმელებს, მოდას. უკან ხედავთ ორ ზმანის გურუს. გოგოებო, ბოდიში რა. მოდი შემოგეჭერი. უკაცრავად. ბოდიში. იდეას ვიყო. მეგობრებო, ვიცი რომ გენატრებით და აქ ვარ, მე თქვენთან ვარ, თქვენი ერთგული იუთუბერი. რბილი ძმაო, ძალიან დიდ პატივს გცემ, მართლა ძალიან კაი პროექტია, ძალიან კარგი ბრენდები მომხვდა თვალში, მაგრამ ქართულ ხინკალს მაინც არაფერი შეედრება და სულ მალე, აი დაახლოებით 15 წუთში გაგცვლი ქართულ ხინკალში. აქ იქნება პატარა ვიდეო მახინაცია, იმიტომ რომ რეალურად 26 სექტემბერს გახსნის დღეს იქნება 15 ბრენდი და დეკემბრის თვეში უკვე 55 ბრენდი იქნება თბილისი Outlet Village-ში. მე ძალიან მომწონს აქაურობა. კაი მუსიკაა, კაი გარემოა, კაი ისინი კაი გოგოებია ესეთი. და ნელ-ნელა მე მგონი ერთ ჭიქასაც დავლევ და გავიპარები ხინკალში რა. ხინკლის კაიფში გავიპარები ალბათ. ძალიან ლამაზი საღამო იყო. აუცილებლად ხო უნდა ვიშოპინგო. მე მინდა რომ დისკობოლი წამომიღო. ეხლა წავალ და შევჭამ ხინკალს. კალს. ყველანი შეცდით, ვისაც გეგონათ, რომ სულ ეს იყო. მე მელოწდები. ხუნის ლიმონათი. ვაუ! ვაუ! ხალხო, გამოვყლევდე და ხვალ თმა გადავიპარსო, რომ დაწერეთ კომენტარებში. აი ეხა გავსინჯავთ ხინკალს და ქაბაბს. ლუდი ძალიან მომეწონა, ჩეხურში ვართ, არ დავმალავ, ლეზე მკიდია, არავინ არაფერს არ მიხდის. ხო და რა მაინტერესებდა, იცი? კაი ამ თმაზე დამიწერეთ, მაგრამ კიდე მაინტერესებს ეგეთი რაღაცა რა. ეხა ვარ ძალიან დვიჟუხებში რა, ანუ მართლა უამრავი საქმე მაქვს, ბევრ სხვადასხვა რაღაცას ვაკეთებ, ახალ რაღაცას ვაკეთებ, რაც ანუ მალე გამოჩნდება თუ რას ვაკეთებ. რამდენ რაღაცას რო ვაკეთებ, ჩემი აზრით ეს ყველაფერი არის იმის დამსახურება, რომ ერთი ორი თვის წინ ჩავიტარე ჰიპნოს თერაპია რა. ვისაუბრეთ რაღაც ისეთ რაღაცეებზე, რომ მე ეს ხოდი მქონოდა, რაც დღეს მაქვს და მე დღეს ეს ხოდი მაქვს, ამიტომ შაუთაუთი სინიშას ჩემ ჰიპნოთერაპევტს. და თუ გაინტერესებთ, ეს ყველაფერი გადაღებული მაქვს OBS-ით, ონლაინ ჰიპნოს თერაპია იყო და ვისაც გაინტერესებთ, დამიწერეთ და ან პირადად გამოგიგზავნით, ან დავდებ საბოლოოდ YouTube-ზე. გკოცნით. საჭმელს განვიხილავთ მერე და დაგიბრუნდებით. მოვიდა შემდეგი კერძი, რომელიც გამოიყურება ესე. დროა გავსინჯოთ. ეხა კი დავაგემოვნოთ ქაბაბი. რაღაცა შონზოს ვაიბები მაქვს ეხლა. აუ გამოვყლევდი, ისეთი კაი ქაბაბია. ქაბაბია. 10-დან 8.5 ამ ქაბაბს. დროებით. მეგობრებო, ესეთი დილი დაიდო ამ სუფრაზე, ამ ლამაზ სუფრაზე. შეიხი მეტაბოსისგან, ესეთი შემოთავაზება მაქვს, რომ პირველ რიგში უნდა ავცდეთ 1000 ლაიქს ალბათ, ხო? ანუ ეგ სავალდებულო მოთხოვნები. 1000 ლაიქს უნდა ავცდეთ და 1000 ლაიქს რამდენითაც ავცდებით, მაგას დაემატება ზებიდან 1000 და მაგდენი კვადრატული მეტრი მიწა გადმოგვეცემა. 5000 ლაიქს თუ ავცდებით, ეს ყველაფერი ორმაგდება და მერე მე დავიწყებ გათამაშებას, რა თქმა უნდა, ჩემ გამომწერებში ამ მიწის. კაი, ეხა ხინკალიც გაინტერესებთ თუ მიწა მარტო? ეს არის ქალაქური, რომელიც გამოიყურება ესე. ეხლა გავშინჯ და ყველაფერს ვიტყვი, იცოდე. არ ვიღებდი თურმე ამდენი ხანი. გავსინჯე, ქულას დავწერე და არ ვიღებდი. ახლიდან გავსინჯავ, ვითომ არ გამისინჯავ. 10-დან 8-ს ვუწერ ამ ხინკალს. მოვედი აუთლეტ ვილეჯის გახსნაზე და მეც მგონი მაგრა გამეხსნა და აი არა ვღარ გავ. ეხა პატარა ტურს გავაკეთებ. ეს იქნება 173 ტური, ბოლო ტური არის, ვქურავთ უკვე თამაშს. მე ჩუმად დავასრულებ ამ ვიდეოს, იმიტომ რომ ძალიან მეძინება. წავედი შემდეგ შეხვედრამდე. გემშვიდობებით, ამით დასრულდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე გისუთხარით, რომ show some love.